მოგესალმებით პატრიცემულო რადიო მსმენელებო, მივესალმები ჩვენ ტელემაყურებლებს. დღეს შაბათია, ცოტა დრო შეგვეცვალა ჩვენ დღეს პირველად მოუწყებლოთ ახალი ფორმატით. შემცირდა ჩვენი გადაცემის ფორმატი 40 წუთიანი გახდა და იწყება 5-8 წუთი აკლია. მედია კავშირი ობიექტივის სტუდიაში მიმდინარეობს ჩემის ავტორო გადაცემა განათლების რეფორმის კვალდაკვალ, ხოლო მე მანანა ნიკოლაიშვილი ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა არის ახალი სქემის დანერგვის საკითხები ანალიზი და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი ბრძანდება საჯარო სამართლის იურიდიული პირი, მასწავლებელი პროფესორი განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორი ბატონი ბერიკა შუკაკიძე. დიდი მადლობა ბატონო ბერიკა გადაცემაში მობრძანებისთვის. ბატონი ბერიკა თვითონ დამიკავშირდა და მოითხოვა, ასე ვთქვათ, გადაცემაში მონაწილეობის მიღება აი იმ ყბადაღებულ რობოტებთან დაკავშირებით. თურმე ძალიან დიდ გაუგებრობას ქონია ადგილი. ესე იგი, ვიცით ამ ჩვენი ჟურნალისტების ამბები, რომ ესე იგი, ბატონი ბერიკა საუბრობდა თვალსაჩინოებებით, ასე ვთქვათ, დატვირთულ გაკვეთილებზე, რობოტებთან ერთად სწავლებაზე, ინტეგრირებული გაკვეთილების ჩატარებაზე, რა თქმა უნდა, რობოტების გამოყენებით, და რა თქმა უნდა, მხედველობაში აქ რომ კიდევ უფრო უნდა შეივსოს საბუნებისმეტყველო კაბინეტ ლაბორატორიები თვალსაჩინოებებით, მეტიც და ექსპერიმენტი უნდა ჩატარდეს ლაბორატორიული თუ პრაქტიკული სამუშაოები საბუნებისმეტყველო საგნებში და ასევე საგანთაშორის კავშირები უნდა იყოს წამოწეული. ესე იგი, იყო ამ ბატონი ბერიკას ნაზრევიდან ამოღებული, ასე ვთქვათ, მეორე ნაწილი, ხოლო მთავარი ნაწილი ის, რომ ეს უნდა ყოფილიყო, რა თქმა უნდა, საგნების ჩვეულებრივ სასწავლო პროცესთან ერთად, მაგრამ გაძლიერებული ეს რაღაც საკითხები და კონკრეტულად რობოტებთან დაკავშირებით იყო საუბარი, აი ეს არ იყო გათვალისწინებული და მთელი საქართველო ღელავს ამ საკითხთან დაკავშირებით. დაწყარდით, დამშვიდით, არავინ არ სპობს არც მათემატიკას, არც ფიზიკას, არც ქიმიას, უბრალოდ რობოტები უნდათ რომ შეიძინონ სკოლებში და დაუშვათ, სადაც შესაძლებლობა იქნება, ინტეგრირებული გაკვეთილების ჩატარება. ძირითადად ჩვენი თემა იქნება, ჩვენ დღეს ვისაუბრებთ არა რობოტებზე, ეს გავაკეთე განცხადება და მიიღეთ ცნობა. ჩვენ ვისაუბრებთ ამ ახალი სქემის დანერგვაზე და მე პირადად იცით, რომ ძალიან ბევრი შენიშვნები მაქვს ამ სქემასთან დაკავშირებით და ეხლა თქვენთან ერთად მე ცალკე შევხვდი ბატონ ბერიკას, ვისაუბრებ სამომავლო როგორ უნდა იყოს ეს გეგმა. ძირითადად ამ საკითხებზე შევთანხმდით, მაგრამ ეხლა გვაქვს მთელი რიგი საჭირო როტო საკითხები და ამაზე გვაქვს სადავო და აი აქ თქვენთან ერთად ამ სადავო საკითხებსაც წარმოვადგენ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ბატონ ბერიკა და კონკრეტულად ძალიან მოკლედ ეხა ნუ ჩადგებით თქვენ თავის მართლების რეჟიმში, ეს უბრალოდ იმ ჟურნალისტების ის არის, ისე თქვენ პიარ სამსახურს უნდა მიექცია ყურადღება ამისთვის, იქ ერთი წინადადება იყო საჭირო ჩვეულებრივ პროგრამასთან ერთად. დიახ, გისმეთ ამ რობოტებთან დაკავშირებით. პირველ რიგში დიდი მადლობა ქალბატონო მანანა სტუდიაში მოწვევისთვის და დიდი მადლობა ჩვენთან ცენტრში სტუმრობისთვისაც. ასევე მე დარწმუნებული ვიყავი, რომ თქვენ ვიცი რა თქვენი წარსული განათლება, გამოცდილება და თქვენ ხართ საბუნებისმეტყველო მეცნიერების მასწავლებელი და დღემდე ეწევით ამ საქმიანობას და თქვენ დაგჭირდათ ზუსტად 2 წუთი გაგეგოთ ზუსტად რასაც გულისხმობდით ჩვენ პროექტურ სწავლებაში. ჩვენ და მე იქ ახე ბოდიშით რეპლიკას მე მაჩვენა ლაბორატორია, რომელიც ხორციელდება პროგრამა ჩხიკედელათი დიდი ბოდიში. ვნახე მე იქ გაკეთებული, ასე თქვა, თვალსაჩინოებები. კი, ეს ჩვენი სახსრებით, ცენტრის სახსრებით გავაკეთეთ ეს ლაბორატორია და გვინდა რომ მთელი საქართველოს მასშტაბით მასწავლებლები გადავამზადოთ საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში, ამას დაემატება ხელოვნების მასწავლებელი, დაემატება ქართულიც. ბევრმა ისე გაიგო, რომ თითქოს ჩვენ ქართულის სწავლებას შემცირება გვინდა სკოლაში, არა, უბრალოდ ჩვენ გვინდა რომ საგნები მოხდეს, საგნების ინტეგრირება და ბავშვმა ეს პრაქტიკაში გამოიყენოს. დიმიტრი უზნაძე, ჩვენ დავიწყებთ ახლა დიმიტრი უზნაძის პოპულარიზაციას, კიდევ ერთხელ გავოცდებით, როდესაც ის წერს გასული საუკუნის დასაწყისში, რომ სკოლა და ის ასაც ჯონ დიუი ამბობდა, ის ასაც პიაჟი ამბობდა, რა ვიცი, ყველა დიდი განმანათლებელი ამბობდა, რომ სკოლამ ადამიანი უნდა მოამზადოს მომავალი ცხოვრებისთვის. თანამედროვე მოსწავლე რომ მოამზადოთ თანამედროვე ცხოვრებისთვის, მისთვის საინტერესო გაკვეთილი უნდა ჩავატაროთ და საინტერესო გაკვეთილი დღეს ტარდება, როდესაც ბავშვები ტექნოლოგიებთან ატარებენ ამდენ დროს. ძალიან მარტივ განმარტ
გამარტებას ვიტყვი და მეც მორჩები. აი ეს პატარა რობოტი, რომელიც მე თქვენ სტუდიაში წამოვიღე, არის მეცხრე კლასელი გოგონების შექმნილი. უბრალოდ ყოველი ასეთი ინსტრუმენტი, რაღაც პროდუქტის შექმნა, სასარგებლო პროდუქტის შექმნას, თან ექნება თავისი სილაბუსი, სადაც გაწერილი იქნება ქიმიის როლი რა არის მასში, მათემატიკის როლი რა არის, ინგლისურის როლი რა არის, ფიზიკის და ყველა სხვა საგნის. ამით ბავშვისთვის ხდება ცოდნის შეჯამება, ეს არის საუკეთესო საშუალება, რომ ბავშვმა სხვადასხვა საგანში მიღებული ცოდნა პრაქტიკაში გამოიყენოს. თუ მან ეს პრაქტიკაში გამოყენება ვერ შეძლო, ამ საგნების აი ესე გაზეპირებას, მის მოსმენას, დაზეპირებას, მერე მის გადმოცემას, უფრო ნაკლები ეფექტი აქვს, ვიდრე აი ესეთი პრაქტიკული სამუშაოების კეთებას. სულ ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა, და რაც შეეხება ქარბოტონ მანანას, მე განსაკუთრებული მადლობა მინდა უთხრა იმისთვის, რომ ჩვენ მას აქვს, ის არის უფლება დამცველი მასწავლებლების და ბუნებრივია მან უნდა გააკრიტიკოს ყველა ეს დოკუმენტი, რომელსაც ჩვენ ვქნით და ჩვენ ვერ შევქმნით ახლა იდეალურ დოკუმენტს, რომელიც კრიტიკას ან კვლევას არ ექვემდებარება. უბრალოდ განმარტების სახით ვიტყვი მხოლოდ ერთს. აი, კარგით, ეხლა დავიწყოთ და მერე თქვენ მოგეცემოთ კიდევ საშუალება. ესე იგი, სქემა, რა ვქნა, მაშინაც თქვი, მე უაღრესად როგორც ადამიანს და პიროვნებას მე პატვს ვქცემთ აბსოლუტურად და ადამიანურად მიყვარხართ ყველაფერი, მაგრამ უნდა ეს არ არის თქვენი კრიტიკა. არ მიიღოთ, იმიტომ რომ აქ ძალიან ბევრი მწვავე კრიტიკა იქნება. ჯერ ერთი ეს სქემა თქვენი მიღებული არ არის, მოდით ვთქვათ, ახლა სამართლებრივად აი ესა მიღებულია პრემიერ-მინისტრის ერთი ეს, მეორე ერთი ეს გადის ექსპერტიზას, კი ბატონო, თქვენ პირველ დედას თქვენ ქვით, მაგრამ მე სამინისტრო, მინისტრი და მინისტრი მიაქვს თავრობაში. და ბოლო-ბოლო არსებობს ხემ მართველი პარტია და განათლების შესაბამისი კომიტეტი და ყველას ეს აქ არის სახელმწიფო პოლიტიკა ჩადებული. ისე რომ ეხლა მე რასაც ვიტყვი, ეს პერსონალურად თქვენ არ გეხება, არც თქვენ ქვე სტრუქტურას, ცენტრს, ეს ეხება სრულიად მთავრობას და პარლამენტს. სქემა არის ყოველგვარი კრიტერიუმების, კანონზომიერებების, ანალოგიისა და ლოგიკის გარეშე შექმნილი დოკუმენტი, რომელიც ექვემდებარება მხოლოდ და მხოლოდ გაუქმებას. თქვენ ამ სქემით შეეხეთ ყველას, მოწვეულ პედაგოგს, შემცვლელ მასწავლებლებს, პრაქტიკოსებს, უფროსებს, წამყვანებს, ენტორებს, კერძო სკოლებს, მანამდე იყო ნებაყოფლობითი, ახლა დაავალდებულებს, საგნობრივი ჯგუფის მასწავლებლების ცნება შემოგაგვდა, მის დაკანონებას ვცდილობთ და ასევე დირექტორებიც ღელავენ და მოკლედ არის ერთი ამბავი. ესე იგი, ყველა თითქმის დაზარალდა ამ სქემით, მაგრამ ყველაზე ძალიან ზარალდებიან პრაქტიკოსი მასწავლებლები, კერძო სკოლები, აი ესენი და ასევე საგნობრივი ჯგუფის სტატუსი რომ შემოაქვს, მაგრამ თქვენ არ შემოგაქვთ ეს, ამ სქემამ შემოიტანა, მაგრამ მოდით ბარემ თქვათ, ამაზე მოვრჩეთ, დავასრულოთ. ზოგადი განათლების კანონი, მე მივმართავ ჩემ სმენელ აუდიტორიას და მაყურებლებს, შეიცავს ხალხნო ისეთ მუხს, სადაც საგნობრივი ჯგუფის მასწავლებელს ისინი ცნობენ. ამიტომ გააკეთეს, რაც გააკეთა სამინისტრომ. მაგრამ მე მივმართავ ახლა ხელისუფლებას. ასეთი მუხლი უნდა იდოს თუ არა ზოგადი განათლების კანონში, რომ გინდა შენ რომ ინტეგრირებული, ასე ვთქვათ, საგანმანათლებლო პროგრამა ქონდეს იმასწავლებელს დამთავრებული. აქვს თუ არა ასეთი მუხლს არსებობის საშუალება? აქვს, კი ბატონო, იყოს. თელრი ქვეყნებში არის, ყველგან არ არის, მაგრამ შეიძლება ჩვენ ღარიბი ქვეყანა ვართ და ან რატო ვართ ღარიბი ქვეყანა, რატომ არ ვდიდრდებით, ეს კიდე სხვა თემა და სხვა გადაცემების ის არის, მაგრამ შეიძლება იყოს, მაგრამ უმაღლეს სასწავლებლებში, უნივერსიტეტებში უნდა იყოს შესაბამისი საგანმანათლებლო პროგრამები. აი ეს არის. ასეთი პროგრამები არ არის ფიზიკის, ქიმიის და ბიოლოგიის მასწავლებელს ან მათემატიკის და ფიზიკის მასწავლებელს. ასეთი პროგრამა მე ვკითხე უშუალოდ რექტორებს და არსად არ არის. მე უფრო მეტსაც გეტყვით, მასწავლებლის მომზადების საბაკალავრო, სამაგისტრო, საგანმანათლებლო პროგრამები არ მუშაობს არცერთ საგანში მე-7, მე-12 კლასის გარდა დაწყებითებისა. დაწყებითებისთვის კი მზადდება ეს. ესე იგი, ეს საკითხი ერთი მოვჭი. ეხლა კი ბატონო, აი ეხლა თქვენ და აი ესე მოკლედ გავიაროთ თუ შეიძლება. ძალიან დიდი მადლობა, მეც შევეცდები რომ საფათ თქვა. მე მინდა რომ ტელემაყურებელს და განსაკუთრებით მასწავლებლებს, პედაგოგებს უთხრა ერთი რამ.
ჩვენ ქონდა სქემა, მე არ მაქვს, არ ვიქნები სწორი და არ იქნება კოლეგიალურად სწორი, რომ მე ჩემი წინამორბედების შესახებ რამე ვთქვა. წინა სქემამ თავისი როლი შეასრულა, მას ქონდა გარკვეული ხარვეზები, ამის გამო ჩვენ ჩავატარეთ დაახლოებით 17 კულევა, შევხვდით ძალიან ბევრ მასწავლებელს და თქვით აღნიშნეთ, რომ ეს სქემას ქონდა ძალიან ბევრი ხარვეზი, ამიტომ ეს კრედიტები გაუქმებულია. გაუქმებულია ეს ჯგუფები, რომლებიც კოლებში მუშაობდნენ, გაუქმებულია საბუთების ატვირთვა და ჩამოტვირთვა. ახალი სქემა, რაც შეეხება ახლა გარდამავალ დოკუმენტს, ეს გარდამავალი დოკუმენტი ჩვენ გვჭირდება იმისთვის, რომ შევიმუშაოთ მასწავლებლის პროფესიის რეგულირების წესი. სქემა აღარ გვინდოდა, რომ სახელი რქმეოდა, ამიტომ დავარქვის მას რეგულირების წესი. რაც შეეხება რეგულირების წესს, მე ქალბატონ მანანას, როდესაც ის ჩვენთან მოვიდა და სხვა ადამიანებსაც, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ჩვენ ცენტრში მოსვლა და მის თავისი აზრის დაფიქსირება. დღეს ახლა ჩვენ ყველა უნდა გავერთიანოთ ძალები, ქალბატონმა მანანამ, ჩვენ უნივერსიტეტებმა, სამინისტროს შიდა სტრუქტურულ ერთეულებმა და ეს გარდამავალი პერიოდი გამოვიყენოთ იმისთვის, რომ მასწავლებლის რეგულირების წესი, რომელიც შემოვა ძალაში შევა მიმდინარე წელს, ის იყოს ყველა მასწავლებლისთვის და ექსპერტების აზრი იყოს მასში გათვალისწინებული, მასწავლებლების აზრი იყოს მასში გათვალისწინებული და ის იყოს ეფექტური. ამიტომ ჩვენ ჩავნიშნეთ დღეს ამ წუთში მიმდინარეობს 2000 მასწავლებელთან შეხვედრა ჩვენი 4 ცენტრის თანამშრომლის მიერ. ჩვენ შევხვდებით 52000 მასწავლებელს ონლაინ, ბუნებრივია, შევხვდებით ყველა განათლების ექსპერტს და ამ მოსაზრებებს ჩვენ შევაგროვებთ და ამ შევადგენთ რამოდენიმე ვერსიას ამ ახალი რეგულირების წესისას, რომელსაც ჩვენ წარუდგენთ მთავრობას და მთავრობა აუხსნით, რომ ქალბატონმა მანანა ნიკოლაიშვილმა და მასთან არსებულმა ჯგუფმა შემოგთავაზა აი ასეთ და ასეთი ტიპის ცვლილებები. უნივერსიტეტებმა შემოგთავაზა სხვა ცვლილებები. ჩვენ ვეტყვით პლუსებს და მინუსებს თითოეული ამ ცვლილებისას და ის დოკუმენტი, რომელიც იქნება საბოლოო დამტკიცებული და რომლითაც შემდგომ მოხდება მასწავლებლის პროფესიაში შესვლა, პროფესიული განვითარება და პროფესიაში წინსვლა, ეს ყველაფერი იქნება ყველა მასწავლებლის, დირექტორის და განათლების ექსპერტის მოსაზრებების გათვალისწინებით. ჩვენ, როგორც მასწავლებლის სახლი, აღვასრულებთ ამას და ჩვენ უზრუნველყოფთ მასწავლებლის და შემდგომში დირექტორის ასევე მუდმივ პროფესიულ განვითარებას. ეს არის ჩვენი მოვალეობა. ჩვენი მოვალეობა, ჩვენ ვერ შევქმნით ისეთ დოკუმენტს, რომელიც ყველასთვის მისაღები იქნება. ამიტომ ჩვენ ვიფიქრეთ, რომ გავითვალისწინოთ ყველას აზრი, ეს წინა შემთხვევაშიც გავაკეთეთ და ამ მიმართულებით წავიდეთ. ერთს დავამატებ და მეც არ ვიტყვი, მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრი ახლა ქმნის განათლების ელექტრონულ სახლს, სადაც განთავსებული იქნება მასწავლებლების ეროვნული სკოლა, დირექტორის ეროვნული სკოლა და ასევე მშობლებისთვის, სადაც მასწავლებელს ექნება 24 საათის განმავლობაში, 7 დღის განმავლობაში მიიღოს მაღალ კვალიფიციური პროფესიული განვითარება და ასევე აღნიშნავ, რომ მასწავლებლის პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრი უნივერსიტეტებთან ერთად და სხვა NGO-ებთან ერთად შექმნის სატრენინგო, გადასამზადებელ რესურსებს და სხვა ტიპის რესურსებს, რომელიც მასწავლებელს მუდმივად დაეხმარება პროფესიულად განვითარდეს. ოღონდ სკოლა თვითონ გადაწყვიტოს დირექტორმა და მასწავლებელმა რაში უნდა პროფესიული განვითარება, ჩვენ უზრუნველყოფთ სერვისებს. მადლობა. კარგით, ეს ძალიან სასიამოვნოა, ბატონო ბერიკა, მაგრამ დღეს ამ წუთას აი ეს სქემა არის, როგორც თქვი, შეეხო ყველას და არის ძალიან ამაღელვებელი და ძალიან ცუდად ეხება თითქმის ყველას. არათანაბარ სიტუაციაში ამყოფებს ყველა, უფროსი მასწავლებელი, წამყვანი მასწავლებელი, მენტორი მასწავლებელი. რატო უნდა აბაროს უფროსმა და წამყვანმა მაშინ, როდესაც ხალხმა 1 და 4 კრედიტებით მიიღეს ისა რა ქვია წოდებები? ეხლა აწირომ უნდა ის ხალხი, რატო უნდა და არათანაბარ სიტუაციაშია? ასევე მოდი ჩვენ მიუტრიალდეთ ყველაზე საშინელ სიტუაციაშია პრაქტიკოსი მასწავლებლებს, უშვებთ განათლების სისტემიდან, კანონსაწინააღმდეგოდ. ზოგადი განათლების კანონის თანახმად მოწვეულ და შემცვლელ მასწავლებლებს არ აქვს სქემაში ჩართვის ვალდებულება, ხოლო მთავრობის 79-ე დადგენილებით მოწვეულ და შემცვლელ მასწავლებლებს დაევალათ სქემაში ჩართვა. მაგრამ სინამდვილეში კარგად რო ჩაუღვარდი, არ ეხება, მაგრამ რაღაცა აი ტექნიკის საქმეა, გასასწორებელია მაგ. სქემის შემხებლობა, მე მინდა ასევე ერთი წინა დადები შევეხო, ძალიან ცოტა დრო გვაქვს და ფრთლად ვერ შევეხები, მაგრამ იმედი მაქვს, რომ თქვენ ამას წაიკითხავთ, გადმოგეცით მე თქვენ დასკვნა, ბატონო ბერიკა, და სქემის შემხებლობა კერძო სკოლებთან სავალდებულო გახდა მოცემული სქემით, ხოლო იყო ნებაყოფლობითი. ეხლა მე მინდა კერძო სკოლებისათვის გავაკეთო ასეთი პატარა მოკლე განცხადება. 2015, 17, 19 და 20 წლებში იყო ახალი სქემა ქართული ოცნების მართველობის პირობებში მიღებული. სამ შემთხვევაში იყო ნებაყოფლობითი,
2020 წელს ეს არის ძალდატანებით. ანუ გინდა კერძო სკოლებს უნდა განესაზღვრათ მასშტაბლებების ალტერნატიული შეფასების სქემა. დანარჩენ სამი სქემაში ცენტრს სქემასთან მასშტაბლებების ალტერნატიული შეფასების სისტემის თავსებადობის წესი უნდა მიიღო, რომელიცაც დაამტკიცებდა ცენტრის დირექტორი. ეს არ შესრულდა, არ გააკონტროლა სამინისტრომ, ეს უკანასკნელი კი პარლამენტმა. ანუ თქვენამდე უნდა მიყებულიყო ეს დებულება, მერე თქვენ მობზადეთ, არ იქნა მიღებული და ეხლა ნებაყოფლობითობის მაგივრად ამოაგდეთ სიტყვა. კერძო სკოლების მასშტაბებმა გამოცდები ჩააბარეს სქემით, გათვალისწინებული დავალებები შეასრულეს, სტატუსები მიენიჭათ, მაგრამ ფინანსური პაკეტი მათზე არ გაიცემა, ხელფასები არ მოემატათ და ისმის კითხვები, როცა სახელმწიფო კერძო სკოლების სერტიფიცირებულ და სქემაში ჩართულ მასშტაბებს არ უზრდის ხელფასებს და არ აძლევს სტატუსის დანამატებს. კერძო სკოლებს უნდა ეხებოდეთ თუ არა სქემა და რატომ ავალდებულებს სახელმწიფო მის მიერ განსაზღვრულ სქემაში ჩართვას? არსებობს 4 მიზეზი, რათა კერძო სკოლები არ ჩაერთოს სახელმწიფოს მიერ შემოთავაზებულ სქემაში. პირველი არის, მე ახლა ამას ვერ გავშლი, მაგრამ გამოვაქვეყნებ ალბათ, გაზეთებში იყო მეგობრებო გამოქვეყნებული, მაგრამ სოციალური ქსელებით გავავრცელებ და იყავით ყურადღები. ესე იგი, ამრიგად კანონმდებლობიდან გამომდინარე გამოიკვლიეთ 4 უმნიშვნელოვანესი ფაქტორი, რომელიც განსაზღვრავს კერძო სკოლების ნებაყოფლობითი ჩართვის აუცილებლობას სახელმწიფოს მიერ შემოთავაზებულ სქემაში. ესენია: პირველი, ავტორიზაციის პროცესი, კერძოდ ადამიანური რესურსების თავსებადობა სახელმწიფო მოთხოვნებთან, ისე რომ არ ჭირდება ამას ზედმეტი ის, ისედაც ამოწმებენ ადამიანურ რესურსებს. მეორე, საგნობრივი სტანდარტების კონტროლი. მესამე, სკოლის ავტონომიის დაცვა, ავტონომიაში შეჭრაა ეს თქვენი სქემა და სკოლის ეკონომიკური საფუძვლების დაცვა. აი, სადღაც ჩვენ გავდივართ კონსტიტუციის დარღვევაზე, ეკონომიკურ თავისუფლებას ვარღვევთ. იმიტომ რომ თქვენ ასე აკოტრებთ კერძო სკოლებს. შეიძლება. დია, კი ბატონო. ქარბატონი მანანა ძალიან კარგად ერგვევა კონსტიტუციაში, კონსტიტუციონალისტად მოიაზრებს თავისთავს და სარგებლობს ამ უპირატესობით და ცდილობს რომ ჩემს მიმწყრევას კუთხეში რომ ეს ვიცის რომ იქ მე არ შევყვები ამას, მე არავარ იურისტი პროფესიით. ჩვენ კერძო სკოლების ასოციაციას შევხვდით, შევხვდით დირექტორებს, კერძო სკოლის დირექტორების ასოციაციას, მათთან გვაქვს ძალიან მჭიდრო კავშირი და კერძო სკოლებმა მოითხოვეს რომ რატომ არ არის პროფესიული განვითარება, განვითარებისთვის ტრენინგები, ხელმისაწვდომი მათი მასწავლებლებისთვის და ჩვენ შევხვდით მათ და უთხარით რომ საქართველოში მასწავლებელი არ აქვს მშელობა, მასწავლებელი კერძო სკოლას წარმოადგენს თუ საჯარო სკოლას, ის ემსახურება ჩვენი ქვეყნის ინტერესებს, ის ემსახურება მომავალთაო თაობის აღზრდას. ამიტომ ყველა ჩვენი ტრენინგი, რომელიც განათლების ელექტრონული სახლის მეშვეობით იქნება იქნება ატვირთული, ეს ხელმისაწვდომი იქნება ყველა მასწავლებლისთვის, მასწავლებლობის მსურველისთვის, ყველა სტუდენტისთვის და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ კერძო სკოლები ამაში გამონაკლისი არ იქნებიან. მეტიც, კერძო სკოლის ასოციაციას, დირექტორების ასოციაციას ჩვენ აღვთქვით გვერდში დგომა, აძლევთ ხოლმე მათ დახასიათებას, რომ სხვადასხვა ტიპის გრანტები მოიძიონ დონორებიდან და სრული უნისონში მუშაობთ ერთად იმისათვის, რომ ეს მდგომარეობა გამოსწორდეს. რასაც ქარბატონი მანანა აყენებს, ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობ, არანაირი სურვილი, არანაირი არც იურიდიულად და ბუნებრივად არც პირადი სურვილი არ გაგვაჩინია რომ კერძო სკოლების დაზარალდნენ, მით უმეტეს რომ ჩვენ ყავს ძალიან ბევრი კარგი კერძო სკოლა და ძალიან კარგ საქმეს აკეთებენ ეს სკოლები. ხოდა ნებაყოფლობითობის პრინციპი დააბრუნე? აუცილებლად, აუცილებლად. ეს არის რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ ქარბატონი მანანა როდესაც მოდის ჩვენთან, მოდის ან სხვა ექსპერტებიც და კიდევ ვინც ამ გადაცემას უსმენს, ყველას ჩვენი ორგანიზაციის არის ყველასთვის ღია იმისთვის რომ ჩვენ შევქმნათ დოკუმენტი რომელიც ეფექტური იქნება მთლიან სისტემისთვის, იმიტომ რომ ეს სისტემა ჩვენ ხო ჩვენ თავზე ხო ვერ მოვირგებთ, ეს ხო ჩვენი საკუთრება არის. ჩვენ გვინდა იყოს შევქმნათ მასშტაბებს მივცეთ საშუალება იმისა და შევქმნათ ყველა პირობა იმისა რომ სკოლაში იყოს, საკლასო ოთახში იყოს წარმატებული და თუ დაუკვირდებით სქემის ახლანდელ გარდამავალ ვერსიას და შემდგომ რეგულირების წესს რომელსაც ჩვენ დავამტკიცებთ, იქ სრულად მიეცემა მასშტაბებელი საშუალება და დირექციას და სასკოლო საზოგადოებას ადგილზე გადაწყვიტოს რაში ჭირდებათ მათ ჩვენი დახმარება. იგივეს გააკეთებს ხარისხის მართვის ეროვნული ცენტრიც, ისიც როდესაც სკოლას დაუდგენს საჭიროებას, ჩვენ ყველანი ერთად დავეხმარებით სკოლას, რომ ეს საჭიროებები იქნას დაკმაყოფილებული და კიდევ ერთხელ ვამბობ, ხარისხიანი განათლება უზრუნველყოფილი იყოს საქართველოს მთელ ტერიტორიაზე. მადლობა.
ახლა გადავიდეთ ყველაზე ასე ვთქვათ ძიმე საკითხზე, ეს არის პრაქტიკოსი მასწავლებლები. ახალი სქემით მასწავლებლების სტატუსი სახეების ჩამონათვალიდან ამოღებულია პრაქტიკოსი მასწავლებლების სტატუსი. ეს იმას ნიშნავს, რომ პრაქტიკოს მასწავლებლებს ათავისუფლებენ მასწავლებლობიდან. უსტატუსო მასწავლებლის ცნებას არც კანონი და არც სქემა არ ცნობს. ამწუთას თქვენ პრაქტიკოსი მასწავლებელი ამოღებულია და უსტატუსო მასწავლებელი ყავთ. რეგისტრირებული და არარეგისტრირებული პრაქტიკოს მასწავლებლობა დაყავით. არ გაითვალისწინეთ პანდემია, შეგეძლოთ ვადების გაგრძელება, არ გააგრძელეთ, იმიტომ რომ თავრობა დაინტერესებულია, რაც შეიძლება მეტი მასწავლებელი გაიყვანოს სისტემიდან და მათ ადგილზე შემოიყვანეს არაკვალიფიციური მასწავლებლები, კერძოდ ნებისმიერი დარგის ბაკალავრი. ნებისმიერი დარგის ბაკალავრი, ხალხო, ეს არ გეგონოთ რაღაც ლიტერატურული სიტყვები, ეს არის სამეცნიერო განათლების ტექნოლოგია, კანონის ენაზე, ჩვენ სხვებიც გვიყურებენ გარდა მასწავლებლებისა, ეს არის ადამიანს, რომელსაც არ აქვს ბაკალავრიატი დამთავრებული, მაგრამ არ არის რომელიმე საგნის სპეციალისტი და არც მასწავლებლის მომზადების პროგრამა არ აქვს. ესე იგი, არაკვალიფიციური ადამიანი უვიცი შეყავთ სკოლაში. მაგრამ ეს ახლა ბატონი ბერიკას პოლიტიკა არ არის. ეს არის ქართული ოცნების პოლიტიკა. 71-ე მეორე მუხლი დაემატა ქართული ოცნების დროს. 2018 წელშია მე მგონი დამატებული. ხახნო, ეს არის დანაშაულებრივი მუხლი. ჩემი თუ არ გჯერავთ ქართველი მანანა ნიკოლაიშვილის უცხოელებმა ჩაატარეს არაერთი კვლევა სხვადასხვა ორგანიზაციების ეგიდით, არაერთმა უცხოელმა ექსპერტმა დაგიწერა თქვენ, რომ პოლიტიკის დაგეგმვის და ასე შემდეგ ინსტიტუტმა იქ ჩატარდა კვლევა უცხოელების და დაწერილია გაგიჟდნენ 71-ე მეორე მუხლზე. როგორ შეიძლება სახელმწიფოს კონდეს ისეთი პოლიტიკა, რომ ნებისმიერი სახის ბაკალავრი შემოყავდეს სახელმწიფოში? ან როგორ შეიძლება კანონში ეწეროს დირექტორზე, რომ დირექტორი იყოს არაპედაგოგიური განათლებით ნებისმიერი საქართველოს მოქალაქე 3 წლის მუშაობის სტაჟით? არა ბატონებო, უნდა ბატონი ბერიკა მაგაში მემხრობა, რომ უნდა ქონდეს პედაგოგიური განათლება და უნდა იყოს, მე ვამბობ, რომ 10 წლიანი მუშაობის სტაჟი, ბატონი ბერიკა ამბობს, რომ 5 წლიანი, მაგრამ კი ბატონო, დავით ახმები იყოს 5 წლიანი, ოღონდ ქონდეს პედაგოგიური მუშაობის სტაჟი. იყოს მოწინავე პედაგოგი ჭკვიანი, როგორ გამოგივა თქვენ? მე თქვენ გეტყვით რა, ამ თემაზე არ გვინდა ეხლა გავშალოთ, იმიტომ რომ ცოტა მერე მოგძანდით კიდე, თქვენ ისეთი ასე ვთქვათ გახსნილი ადამიანი ხართ, მოგძანდით მერე, დაგპატიჟებთ ცოტა ხნის შემდეგ და მერე ვისაუბროთ ის, რაც აღელვებს უფროს მასწავლებლებს, წამყვან მასწავლებლებს, მენტორებს, რაც აღელვებს დირექტორებს, ეს სხვა გადაცემის თემა. ჯერ უნდა ვისაუბროთ ჩვენ იმ ხალხზე, ვინც ყველაზე ძალიან დაზარალდა. დაზარალდა, როგორც ვთქვი, კერძო სკოლები ბევრი გაკოტრდა. ბატონო ბერიკა, თქვენ ცალკე უნდა დაგელაპარაკოთ ერთი საპატრიარქო სკოლებთან დაკავშირებით, ბევრი გაკოტრდა, ბევრი გაკოტრების პირზეა და ბევრი გაკოტება და კიდე უამრავი პატარა სკოლები აქვთ ჩემთან კავშირი, არასამთავრობო ორგანიზაციებს, არ ვიცი, არაოფიციალური, არარეგისტრირებული კავშირია, დასავლეთ საქართველოში, აღმოსავლეთ საქართველოშიც და გეტყვით მე, როცა შევხვდით, ვერ მოვასწარით ჩვენ ლამის 5 საათი ვიმუშავთ და გეტყვით მაგ სკოლების მდგომარეობას. ამიტომ ვამბობ, რომ ეს უნდა იყოს ნებაყოფლობითი. დირექტორიც უნდა იყოს პროფესიონალი, მასწავლებელიც უნდა იყოს პროფესიონალი და ყველა. ეხლა რაც შეეხება, ერთი წამით მივიყვანო ეს ცოტა რთული საკითხია, ეს პრაქტიკოსი მასწავლებლები. ახლა ტარდება გამოცდები, მაგრამ ეს გამოცდები როგორ ტარდება? კეთილ სინდისიერება, ფავორიტიზმის შემთხვევები არის თუ არა? აქ აღარ დავამძიმებ, არ ვიტყვი კორუფცია, ქრონიზმი და ასე შემდეგ. არის ჩემო ბატონებო, არის. აგრეთვე და არის პარტიული დიქტატი. ეს იყო ადრე, ეს არის ახლაც. აბა სხვას რას უნდა მივაწეროთ? 28 ქულა, 9 ქულა, 10 ქულა, 15 ქულა. ან უნდა იყო ალკოჰოლური ნივთიერებების ზემ ამ თვრალი უნდა იყო, ან ნარკოტიკული ნივთიერებები უნდა კონდეს მიღებული გამსწორებას, ან კიდე უნდა იყო უვიცი. არც ერთია, არც მეორე, არც მესამე. ძალიან ჭკვიანები და ნიჭიერი ხალხი ყავდა იქ მიწოული ყოველთვის იმ ცენტრში, გამსწორებლები. არც ნარკომანები იყვნენ და არც თვრალები. რატომ? იმიტომ რომ აი ეს პარტიული დიქტატი ეტყოდნენ. გადაუსწორე მერე რომ და საპრეტენზიოზე და ის. ეხლა აი მე თქვენ გადმოგცემთ სიტყვას, მაგრამ თავარ კითხვას დაგისვენ ბატონო ბერიკა. რატომ ვიღებთ სქემიდან პრაქტიკოსი მასწავლებლების სტატუსს, მაშინ როდესაც ზოგადი განათლების კანონის სისტემაში არსებობს მასწავლებლობის მარძიებელი და თანაც ნებისმიერი ბაკალავრის შემოყავთ იქ, როგორც 71-ე მეორე მუხლმა გითხრა. ვინ არიან დღევანდელი პრაქტიკოსი მასწავლებლები, რომლებიც უნდა დაითხოვონ სისტემიდან? პრაქტიკოსი მასწავლებლები არიან პედაგოგიური განათლების, პედაგოგიური პრაქტიკოსი
პრაქტიკის მაგისტრები ბევრი და თქვენ ისინი უნდა გაუშვათ ნებისმიერი არაპროფესიონალი ბაკალავრი უნდა შემოიყვანოთ და მერე უნდა აკეთოთ ეროვნული სკოლა აგერ მაგ წამოღებული თქვენი ეროვნული სკოლა და ერთვეში კონსერვის სპეციალისტები იურისტები და ბანკირები რომ გახადეთ მასწავლებლები 25 საათში და მერე როდესაც ბათუმელები ჟურნალისტი ეკითხებოდა მაგ პროგრამის ხელმძღვანელს სად არიან ახლა ეს 2500 კაციო არ ვიციო სად დასაქმებო მაგათო ვაკეში უნდა და დასაქმდებაო და თაში და იმაში არ წავიდნენო არ გვინდა ჩვენ ბატონო ბერიკა უხარისხო სწავლება ხო გაგიგია ეხლა მე მოგცემ უხარისხო სწავლება არ გვინდა არც ამ მაძიებლებით არც ამ კონსერვის სპეციალისტებით არც იურისტებით და არც ბანკირებით რა ეხლა ბატონ მანანას აქვს სრულიად ლეგიტიმური წუხილი და ჩვენ უნდა ვთქვათ რომ უნდა ვაღიაროთ რომ 35 წლის განმავლობაში საქართველოს განათლების სისტემაში მასწავლებლის მომზადებისთვის არაფერი არ გაკეთებულა ბუნებრივია მე პოლიტიკური განცხადებებისგან თავს შევიკავებ მაგრამ არც ეს დღეს რა მოცემულობის წინაშე ვდგავართ რომ ეს ქართულმა საზოგადოებამ მინდა იცოდეს. არსებობდა პუშკინის სახელობის პედაგოგიური ინსტიტუტი თბილისში, დღეს ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტია მისი სამართალდამცავი მკვიდრე და ერთი პროფესიის მიხედვით დაახლოებით 500-მდე მარტო პუშკინი არა ეს იყო ბათუმში იყო პედაგოგიური პროფილის უნივერსიტეტი, ქუთაისში წულუკიძის სახელობის პედაგოგიური ინსტიტუტი, თელავში იყო ასეთი გორში იყო და ჯამში ესენი 500-დან 800-მდე ერთი სპეციალობით ადამიანს უშვებდნენ. დღეს საქართველოში ჯამში ფიზიკის ფაკულტეტზე ხალხო რეგისტრირებულია ყველა პედაგოგიური 14 პროფილის უნივერსიტეტში 23 სტუდენტი და ამ 23 სტუდენტიდან 19-ს განსაზღვრული მე ვიტო ყვით ამასავლა არა ერთი და დეფიციტია ხო ისეთ ნახეთ საქართველოს ჩვენ გვაქვს ჩვენ ვართ ძალიან ამ დეფიციტის წინაშე მდგევართ რა შეიძლება პრაქტიკულ პრაქტიკოს მასწავლებლების შესახებ წუხელს ქაპიტონ მანანა იურისტია და მე იურისტი დამამთავრე მე ჩემი ხოვნა იცი ჩვენი ხოვნა დამამთავრები მე ანუ ნახეთ რა არის ქაპიტონ მანანა ამბობს რომ ეს ანუ სქემა 2018 წელს სქემა რომელიც მას თავისი არსებობა დაამთავრა ის ამბობდა რომ პრაქტიკოსი მასწავლებელი აღარ იარსებებდა სისტემაში. ანუ ჩვენ ახლა გვაქვს მდგომარეობა, როდესაც პრაქტიკოს მასწავლებელს დაახლოებით 7-8 წლის განმავლობაში საშუალება ჰქონდათ და შარშან ორჯერ ჰქონდათ მიიღოთ მონაწილეობა გამოცდებში და ჩაებარებინათ გამოცდები. მე და ქალბატონი მანანა და ყველა განათლების ექსპერტი მსოფლიოში თანხდება იმაზე, რომ მასწავლებელმა თავისი კომპეტენცია საგანში უნდა დაადასტუროს. როდესაც საგანში კომპეტენცია დაადასტურებელია, ამის შემდგომ მისი პროფესიული განვითარება და დიდაქტიკაში და სხვა მიმართულებით უფრო შესაძლებელია. ქალბატონი მანანა რო იწონებს თავს ასე ხშირად ტელევიზიითაც და ჩვენთანაც შეხვედრისას და მართლა მოსაწონი აქვს თავი რომ ოქროს მედალზე აქვს დამთავრებული სკოლა და წითელ დიპლომზე აქვს დამთავრებული ქიმიის ფაკულტეტი უნივერსიტეტში ისე დროს როდესაც ვიცით როგორი სწავლა როგორი ხარისხის იყო თუ ეს 10 კრედიტზე თუ მასწავლებელმა საგანი არ იცის როგორ შეიძლება ამ მასწავლებელმა ასწავლოს მოსავლეს. ამიტომ ჩვენ პრაქტიკოს მასწავლებლებისთვის არავის ხელი არ უკრავს, არავის არ უთხოვს სისტემიდან გადით. პრაქტიკოსი მასწავლებლები ახლა ზაფხულში ჩააბარებენ გამოცდას, თუ გამოცდას ვერ ჩააბარებენ, მათ ადგილს ვერ დაიკავებს არაპროფესიონალი ადამიანი, რომელმაც საგანი არ იცის. სკოლა ისევე აიყვანს მას ხელშეკრულებით და ისევ გააგრძელებს ის საქმე. ბატონებერიკა, თუ შეიძლება ჩვენ თხოვნას მოусმინეთ უამრავი მასწავლებელი დგას ამ თხოვნის უკან და თუ შესაძლებლობა გექნებათ ეს მე მგონი არ არის თულად გასაკეთებელი თქვენ იმედი მაქვს რომ დაგვეხმარებით არ ვიცი აი ეხლა გეტყვით ამ თხოვნას და მე მგონი მთავრობაც დაგვეთანხმება მაგაზე ჩვენ მოვითხოვთ რომ თუ სტატუსები უნდა იყოს თუ სტატუსები არ გაუქმდება უბროსი წამყვანი და მეტორი იყოს პრაქტიკოსი მასწავლებელიც რა იმ აძიებელს ხო ჯობია პრაქტიკოსი მასწავლებელი და თუ მაინდა მაინც თუ გასაუქმებელია მაძიებელი გაუქმდეს და პრაქტიკოსი მას როგორც სტატუსი იყოს დამწყები ახალი მასწავლებლისთვის ერთი თხოვნა ეს მეორე ვადა იქნას გაგრძელებული და რატომ ეს არ არის ჩემი ახირება როგორც მანანა ნიკოლაიშვილის ეხლა მე რო ვთქვა რომ მანანა ნიკოლაიშვილი და ვარ უფლება დამცველი ან საქართველოს განათლების ლიგის თავმჯდომარე და ამიტომ მინდა ეს არ არის არანაირი მოთხოვნა და საფუძველი არა მე გამოვდივარ კანონიდან და მე გამოვდივარ
ისევ უმაღლესი განათლების კანონი და ზოგადი განათლების კანონი ბატონო ბერიკა იძლევა ამის საშუალებას. აი თქვენ იურისტებთან ერთად რო დასწრები და მეც მოვალ და დაგილაგებთ ამას თუ არა და თქვენ ძალიან კარგად იცით და თქვენმა იურისტებმა და სამინისტროს 2022-23 სასწავლო წელს კანონში უმაღლესიც და ზოგად განათლების კანონში ჩაწერეთ, ჩემზე კარგად იცით, თქვენ კითხულობთ უმაღლესში და საკმაოდ როგორ არ გაკრიტიკეს იმ რობოტებთან დაკავშირებით, მაგრამ ვიღაც ვიღაცებმა დაწერეს, რომ არა, კითხულობსო და კარგად კითხულობს იმ ლექციებსო და საბაკალავრო, სამაგისტრო, საგანმანათლებლო პროგრამები 300 კრედიტიანი არსებობს, ხო? და ეს უნდა პირველი გამოშვება უნდა ყოფილიყო 2022-23 სასწავლო წელს. ეხლა მე რო ვთქვი დასაწყისში რომ რექტორებს დავეკითხე თვითონ მეთქი, გადაუმოწებლად მე არაფერს არ ვეტყვი. დაწყებითი საფეხურების ყველგან მიმდინარეობს იქ სადაც უნდა მიმდინარეობდეს მომზადება, მაგრამ მეშვიდე, მე-12 კლასის არც ერთი საგნის, არც ერთი პროგრამა არ მზადდება და მოდით რა, ამ პრაქტიკოს მასწავლებლებს გაუგრძელ, საერთოდ დარჩეს სტატუსი და ვადა გაუგრძელდეს დაწყებითებს 2022-23 წლამდე და მერე შეუწყდეს დაწყებითი საფეხურს, ხოლო ეს ვინაიდან არ დაწყებულა და ქალბატონი ეკატგებულაძე გამობზანდა ამას იმებზე, იცით თქვენ ეს ინტერვიუ და თქვა რომ 5 წლის შემდეგ გვეყოლებიანო ჩვენო აი იმ საბაკალავრო სამაგისტრო პროგრამებს გულისხმობს და 2027 წლამდე გაუგრძელეთ ვადა. იცით რა არის? გაითვალისწინეთ პანდემია, სტრესული, უამრავი ხალხი დაიხოცა, ყოველდღე შიშის ქვეშ ჩვენ აქ რო ვართ, ეხლა 9 ლიტრი სპირტი დავასხეთ აქაურობას, ხო? ჩვენ არ ვიცით შეგვეჭრება თუ არა ეს ვირუსი და რაღაც. ამიტომ გაითვალისწინეთ ეს ბატონო ბერიკა, მე მგონი ხარ თქვენ ღრმად ადამიანური თბილი ადამიანი და მოდით დადეთით მასწავლებლების გვერდზე, მე რა ტირილებს ვისმე? მე არ ვიცი რა. დიდი მადლობა ქაპიტონ მანანა და პირველ რიგში მადლობა იმისთვის რომ კი პირველ რიგში იმისთვის რომ ესეზრუნავთ მასწავლებლებისთვის. პანდემიის შექმნილი მდგომარეობა ჩვენ გავითვალისწინეთ და იცით რომ გარდაკვირვებები გადავდეთ, გარდაკვირვებებზე მივეცეთ შეღავათი მასწავლებლებს, საბუთების ატვირთვასთან დაკავშირებით თუ რამე პრობლემა ქონდათ, არანაირი არც ერთი თხოვნა, ერთი მასწავლებელი ვერ იტყვის საქართველოში, რომელსაც ჩემთან, ჩემი ტელეფონი ხელმისაწვდომია, ჩემი ისა და და ნახეთ, აი ეს პანდემია არის საფუძველი და 20 წუთიანი გაკვეთილები არის საფუძველი. უფროსებსაც, წამყვანებსაც მე თუ ყველაფერი შეასუსტეთ, იმიტომ რომ არანორმალურ სიტუაციაში ვარ. ჩვენ ვცდილობთ რომ მასწავლებლებს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დატვირთვა არ ქონდეთ ისეთი რომ ამ მდგომარეობით და ამ მდგომარეობაში ვართ ახლა, ჩვენ სასწავლით, მეც ვასწავლი და ვიცით რომ მართლა რა სტრესული მდგომარეობაა ეს დღეს ჩვენთვის. და ნახეთ რა არის, მე იმედი მაქვს რომ ეს 4300 პედაგოგი რომელიც დარეგისტრირდა ზაფხულში გამოცდის ჩასაბარებლად, აი იმაცე მეტად მე მინდა რომ ამ ადამიანებმა ჩააბარონ ეს გამოცდა, აიმაღლონ მათ სტატუსი, მაგრამ თუ მათ სტატუსის ამაღლება ვერ მოახერხეს, კიდე ერთხელ ვიმეორებ ქაპიტონ მანანა და დავაზუსტებ რომ თუ მათ ვერ მოახერხეს სტატუსის დამატება, მაგრამ მათ ადგილზე ყავს ჩვენ ახალ ადამიანი რომელსაც აქვს სტატუსი, იმ სტატუსიან მასწავლებელს ვერ გავაჩერებთ, მაგრამ თუ სკოლამ ვერ იშოვა და გაუგრძელეთ. სათანადო კადრი. წოდება დატოვეთ. ხო, ახლა პრაქტიკოსი მასწავლებელი იქნება თუ მოწვეული მასწავლებელი იქნება, ამას არსებითი მნიშვნელობა არ ექნება, ანაზღაურება ერთ და იგივე იქნება, დაფასება მას იგივე იქნება და 9 საათია. ჯერ ერთი კანონში რამ ჩაადებინა მარგველაშვილს მიმა, მე მგონი მარგველაშვილი და ჯაში იყო კომისიის თავმჯდომარე და ის მოადგილე. ხახნო კანონმა როგორ შეიძლება განსაზღვროს რომ მოწვეულ მასწავლებელს 9 საათი მიეციო. მე გუშინ ვიყავი ბატონ დავით სოღულაშვილთან, აი ეს პროფესორთან ტექნიკური უნივერსიტეტის გაუგდი ისეთი რაღაცები. ეხა ბატონმა დავითმა რომ მოიდომოს რომელიმე სკოლაში, შეიმციროს გპ-ში 0:25-ზე დაიტოვო საათები და წავიდეს რომელიმე სკოლაში და მოიდომოს ასეთმა პროფესორმა, ასეთმა მეცნიერმა, რომლის პროექტები იმარჯვებს ყოველწელს ნასაში და ყველა საერთაშორისო იმაზე და ვერ მიცემს დირექტორი 9 საათზე მეტ. რა არის ეს? ეს ხო არის აბსოლუტური სიგიჟე რა და ეს არის მავნებლობა, მეტი არაფერი რა. ვინ ეკითხება განათლების კანონს საათების განსაზღვრას?
Tarifikatsiis dokumenti kho araris zog egets gasasorebelia. Da, itsit ra aris ხო, რისით გოგინდოდა ძალიან შეგაცხოთ. ბატონი დავით სონგულაშვილი, იცით ალბათ რომ ჩვენი ახალი თანამშრომელია, ჩვენთან თანამშრომლობს და ყოველ 4 შაბათს პედაგოგებს მიმართავ. ყოველ 4 შაბათს ჩვენ გვაქვს სტემის საათი, საღამოს 7-დან 9 საათამდე, ბავშვების მიერ გაკეთებულ პროექტებს და მასწავლებლების მონაწილეობით ბუნებრივია. იღებენ და ჩვენ როდესაც სკოლებში, ყველა სკოლაში ჩამოვალთ საქართველოს ყველა სკოლაში და მასწავლებლებს გადამზადებას დაიწყებთ, უკვე პრაქტიკული მეცადინეობებით დაიწყებთ გადამზადებას. ჩვენ გავითვალისწინეთ ისიც რომ თეორიული ნარატივი მხოლოდ ტრენინგის არ არის იმდენად ეფექტური, ამიტომ ჩვენ გვინდა რომ რაღაც პრაქტიკული მეცადინეობებით შევავსოთ, პრაქტიკული მეცადინეობებზე გადავიდეთ და საგნის სწავლების გაძლიერება მოხდეს პრაქტიკული საქმიანობების კეთებით. ეს იყო ჩვენ პრაქტიკოს მასწავლებლებთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ მეორებ რომ სკოლა სკოლა ადამიან ჩვენ საკლასო ოთახებს არ დარჩება პედაგოგის გარეშე, მაგრამ ჩვენთვის კიდე ერთხელ ვამბობ და ქალბატონი მანანაც ამას სულ ამას საუბრობთ ხოლმე კადრის მიღმა, რომ მასწავლებლის უნდა მოხდეს დირექტორების მიერ გაკვეთილების და შეფასება, სასწავლო პროცესის შეფასება, მასწავლებლები უნდა დაესწრონ ტრენინგებს, უნდა განვითარდნენ, უნდა დადგინდეს მათი პროფესიული საჭიროებები და ჩვენ მასწავლებლის პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრი და სამინისტროს სხვა სტრუქტურული ერთეულები, მათ შორის ეროვნული სასწავლო გეგმების ცენტრი, ჩვენ მოგემსახურებით იმ რომ თქვენ უკეთესად ასწავლოთ, ვიდრე ასწავლეთით გუშინ. ეს არის ჩვენი დავალება. კი, მაგრამ მასწავლებლები არ უნდა შევაწუხოთ და არც დირექტორები. ეხლა არის პანდემია, რაღაცა უნდა შერბილდეს და კაცრად უნდა განისაზღვროს, რომ მასწავლებლები ზოგი ქვეყანაა 7 წელიწადში ერთხელ ატრენინგები, 6, 5, 3, 4. ჩვენ ღარიბი ქვეყანა ვართ, ამიტომ იყოს 5 წელიწადში ერთხელ ეს ტრენინგები და ეს ტრენინგები გადავიდეს უნივერსიტეტებში. ეხლა მე მინდა ერთი, რა არის მაგისტრატურაში სწავლების მიზნები? თქვენ კარგად იცით და ჩვენ მას ველელებმაც იციან. სამეცნიერო კვლევითი მუშაობისა და უმაღლეს სასწავლებელში რომ იმუშაო, იმისათვის მზადება. მაგისტრს აქვს უფლება ასწავლოს უმაღლეში. მაგისტრი პრაქტიკოსი მასწავლებლებს რატო ხრით ხალხნო? იქ თუ არის ვინმე ბაკალავრი, რაღაცა გრადაცია მოახდინე. როგორ შეიძლება მაგისტრი მასწავლებელი ასწავლის უმაღლეში? შეიძლება მან დაიკავოს უფროსი მასწავლებლის კათედრაზე თანამდებობა და სკოლაში ეუბნებია რომ აი გამო სტარჩაგიბარები, იცით ნაციონალების კურიოზი და ქართული ოცნების კურიოზი, სამწუხარო კურიოზი გააგრძელეს. ესე იგი 2007 წელს შეიტანეს, 2005 წელს მიიღეს ზოგადი განათლების კანონი, 2007 წლამდე მასწავლებლის პროფესია დაავიწყდა ლომაიას და მაშინდელ ხელისუფლებას, 2007 წელს დაამატეს და ესე იგი მაშინ მასწავლებლებს უთხრეს რომ შეისწავლეს მასწავლებლის პროფესია, რომ ყველა გახდეთ მაძიებლებიო. 50 წლის 40, 30, 25 და ასე შემდეგ მოქმედ მასწავლებლებს უთხრეს თქვენ გახდეთ მაძიებლებიო. მე უთხრეს თქვენ მასწავლებლებს ჯერ უთხრეს, ჯერ გახდით მასწავლებლებს მაძიებლებიო, მე უთხრეს მასწავლებლების უფლება მოიპოვესო, შეცვალეს მე შერცხვათ რომ როგორ მაძიებელი მასწავლებელი და აი ასეთი კურიოზები. და ეს კურიოზები რაღაცა ცოტა ხან შეასწორა ცოტა ქართულმა უცნებამ, მაგრამ ბოლომდე ვერ მიიყვანა. იცით რა, მაგ ეხლა ჩვენ აღარ ყოფნის დრო და ვერ ჩავალ სიღრმეებში, ბატონო ბერიკა, დამერწმუნე რომ პრაქტიკოსი მასწავლებლებთან დაკავშირებით თქვენ გაქვთ ძალიან ბევრი სამართლებრივი, თქვენ კი არა, თქვენში გულისხმობ მთლიანად თელ სამინისტროს თავრობას და პარლამენტს და თქვენ ახსენეთ ვადა პრაქტიკოსი მასწავლებლებზე ვადა. აი მე უნდა გითხრათ რომ ვადა სააკაშვილს ჰქონდა ძალიან კარგად დაცული, როგორც არ უნდა იყოს, არასდროს არ ყოფილვარ მე მართველი პარტია, როცა იყო ნაციონალების პარტია, განათლების პოლიტიკა სულ ვაკრიტიკებდი და ჩემი ძმაც რო იყოს და ჩემი შვილიც თუ არ გააკეთებს მოსაწონ განათლების საგანმანათლებლო პოლიტიკას და სტრატეგიას, იმასაც გავაკრიტიკებ, მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ მე ის არ პატივს არცემდე, ადამიანის ღირსებას არ ვაფასებდე, ან არ ურთიერთობდი რაღაცა. მე ყველასთან ურთიერთობდი იმთავრობაშიც და ამ ქართული ოცნების ხელისუფლებაში. ჩემთვის თავარია ადამიანები და ადამიანურად პატივს ვემ ყველას. ეხლა რა შეეხება? იქ გააკეთეს სწორად. მაინც საერთაშორისო სამართლის სპეციალისტი იყო სააკაშვილი და 10000-ობით პედაგოგის გაშვებას რომ ეხებოდა, მან დასვა კითხვა და
დაიცეს ყველა 8 წლით ადრე და 7 წლით ადრე გააფრთხილა მასწავლებლები 2007 წელს კანონში გააკეთა ჩანაწერი რომ ჯერ უთხრა 2013 წლის ბოლოს გაგეშვება მერე გადაიტანა მასწავლებლების სასარგებლოდ ერთი წელი მოუმატა 2014 წლის ბოლოს გაგეშვება ქართულმა უცნობამ რა გააკეთა ამოიღო კანონმდებლობიდან მუხლი ეგონათ რომ საერთოდ ამბობდნენ რომ გამოცდებს საერთოდ არ ჩავატარებო მე ვარ პიროვნება რომელსაც მაშინდელმა მინისტრმა თამარ სანიკიძემ მითხრა ერთი ერთზე საუბრის დროს და მე პრესკონფერენციაც გავაკეთე რომ ორივე გამოცდის მოხსნა მინდაო მაგრამ თუ დავძლიო საერთაშორისო მაფიოზური კლანები და თუ დავძლიე ადგილობრივი წინ არა კლანები არ უთქავს გარე და შიდა წინააღმდეგობები თუ დავძლიო რას გულისხმობთ მეთქინ მე ვკითხე არიციო რასაც გულისხმობო და ვინ არიან ეს გარე ძალები არის საერთაშორისო სხვადასხვა ორგანიზაციები ძალიან მაღალ ავტორიტეტული და დაბალ ავტორიტეტულიც გრანტების მომცემი და ასე შემდეგ შიდა ორგანიზაციები არის სამინისტრო ხალხნო მე შესავლენი მაქვს თემლი ევროპული ამერიკული გამოცდილებები თუ გინდათ რომ სამინისტრო და მისი ქვე სტრუქტურები არ მოხდეთ კორუფციულ ბადეში, მაშინ მიუმართავ საქართველოს მთავრობას და პარლამენტს. უნდა გააკეთოთ ხალხო ისეთი კანონმდებლობა, რომ თქვენი ცენტრიდან ეს ყველაფერი იყოს, გამოცდებით, ტრენინგებით ყველაფერი ჩაატაროს უმაღლესმა სასწავლებლებმა. თქვენ რას უნდა აკეთებდეთ? ან ეროვნული სასწავლო გეგმების დეპარტამენტის მუშაობა ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს. იქედან ყველა გასაშვებია და პასუხისგებაშია მიცემული. მისაცემი ახალი ციგნების გამო და იმის გამო ხახნო ყველაფერი რო ჩაახეთქეთ იქ. ეხა თქვენ ხართ პასუხისგებელი. თემატური მატრიცები, კომპლექსური სამუშაოები, ესენი, ისინი ეს უნდა წეროს სამინისტროს ქვე სტრუქტურებმა, ეს უნდა წეროთ თქვენ, ეს უნდა წეროთ აკრედიტაციის ცენტრიც, მასწავლებლის ცენტრიც, ასეთი არ უნდა იყოს, არც გამოცდების ცენტრიც, სამინისტროს დაქვემდებარებაში, არც ერთი არ უნდა იყოს. არა, თქვენი ცენტრი უნდა იყოს, სხვაგვარი გამოცდების ცენტრი, საერთოდ კერძო სტრუქტურა უნდა იყოს და არ უნდა კონდეს ეს მთელი ქვეყნის გამოცდები მანატაროს და ფორმატი უნდა შეიცვალოს და ყველაფერი ამოიწურა სამაგერო ჩვენი დრო ვერ მოვასწარით და ეს კი ბატონო ბოლო სიტყვას მოგცემ და მეც ქართული მანანა რასაც ამბობს შეიძლება ვინმეს ახლა უტოპიურად ეჩვენებოდეს მაგრამ სამინისტროს დაქვემდებარებაში მყოფი სიპების ჰარმონიზაცია და უფრო მეტი ჩვენ ახლა ძალიან ჭირო ურთიერთობა გვაქვს ჩვენ ცენტრს ყველა ცენტთან და ხარისხის ეროვნულ ცენტთან ერთად ექესთან ერთად ჩვენ ახლა ვაკეთებთ საერთო პროექტს ვეხმარებით უფრო სწორად როდესაც სკოლების ავტორიზაცია იწყება და ჩვენ სრული მხარდაჭერას უცხადებთ მათ ჩვენ ვცდილობთ რომ ეროვნულ სასწავლო გეგმების ცენტრთან ერთად ვითანამშრომლოთ რომლებიც ძალიან დიდ საქმეს აკეთებენ ძალიან დიდ საქმეს არიან შეჭიდებული თუმცა ქარბატონ მანანას ვეთანხმები იმაში რომ რაც უფრო მეტი საბაზრო მექანიზმი შემოვა სისტემაში და ის რასაც მილტონ ფრიდმანის ფარული მინდევარი ყოფილიყართ თქვენ ძალიან კარგი იქნება ეს და მოვა ალბათ საქართველოსში დრო როდესაც ეროვნული გამოცდების ცენტრი იქნება რაღაც კერძო სტრუქტურა ჩვენ ახალი მართვის ცენტრი სამინისტროს თქვენ იცით ახლა ამერიკაში სწავლობდით ევროპული გამოცდილება შევისწავლე აკრედიტაციის კუთხით ბატონ ბერიკა არცეთ დემოკრატიულ სახელმწიფოში სტრუქტურ სამინისტროს სტრუქტურის ქვეშ ვიცახართ უკვე კორუმპირებულები ხართ საერთოდ რომ არ იყოთ კორუმპირებულები გესმით ესეთია თეორიულად ესეა ხომ იცით ეს ამიტომ არ უნდა იყოს ეს როგორ არა თქვენმა ტრენერებმა აიღო შეიძლება ტრენერებიც არ იყვნენ და სხვები იჩემებდნენ ამ ტრენერობას კერძო ტრენერები იყვნენ და ისინი იღებდნენ ფულს კერძო მომზადებაში უწევდნენ მასწავლებლებს თვითშეფასებას უწევდნენ სამუშაო გეგმებს უწევდნენ კვლევებს, უწევდნენ, რა ვიცი მე 300-დან 5000 ლარამდე ღირდა, უწევდნენ სხვადასხვა გაკვეთილების გეგმებს, უწევდნენ გარე დაკვირვების სცენარებს, უწევდნენ შიდა დაკვირვების სცენარებს და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის ერთად ამას რა ქვია კორუფცია არის ამიტომ ესენი ყველაფერს რომ მოიცილებდა სკოლებისთვის დასწრებით როგორ იყო ხალხო ან როგორ არის ყველა წიგნების სახით ინსტრუქციების სახით დებულებების სახით დამხმარებლების სახით უნდა იყოს ისა პირადად მე და უამრავ მასწავლებელს დაგროვილი აქვს საოცარი გამოცდილება აქვს სამინისტრო სადმე ვიტანოთ ის ან თვალსაჩინოება ან ისინი სად უნდა მივიტანოთ ვინ არის განათლების ელექტრონული სახლი რომელსაც ჩვენ შექმნით სრულად ღია იქნება ყველა
ყველასთვის და მე ძალიან მაინტერესებს და პირადად გავაკეთებ იმის ორგანიზებას, რომ თქვენ როგორც ქიმიკოს უნდა ჩაგატარებინოთ რამოდენიმე მასტერკლასი და მაჩვენოთ სხვებსაც არა მარტო როგორც ჟურნალისტი ხართ, როგორც მასწავლებელი ხართ. დიახ, მასწავლებლობის მარძიებელზე, ანუ ახალი კონცეპტუალური საკითხები, რაზეც ჩვენ შევთანხმდით, ის ამ გადაცემაში ვერ მოვასწარეთ, მაგრამ თქვენ პირობას მაძლევთ, რომ მობრძანდებით დროს. კარგი, ჩვენი დრო ამოიწურა სამწუხაროდ, ჩვენი ფორმატი, შემცირებული ფორმატით გავდივარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა იყო ახალი სქემის დანერგვა და მისი ანალიზი. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი ბრძანდებოდა ბატონი ბერიკა შუკაკიძე, საჯარო სამართლის იურიდიული პირის მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრის დირექტორი, ხოლო ტელეკომპანია ობიექტივის ეთერში მიდიოდა ჩემი საავტორო გადაცემა განათლების რეფორმის კვალდაკვალ, ხოლო მე ამ გადაცემის წამყვანი მანანა ნიკოლაიშვილი ვიყავით თქვენთან ერთად. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე, ხუთს რომ 10 წუთი დააკლდება, მაშინ დაიწყება ხალხთან მომავალ შაბათს და დამთავრდება 6:00-ზე. ნახვამდის.